ამ საიდუმლოს დიდი ხანი მალავდით, მაგრამ უკვე შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ სუპერპოპულარული K-pop ბენდის ITZY-ს მუსიკალური კლიპი საქართველოშია გადაღებული. და რაც ყველაზე მთავარია, ამ პროცესში კოპტერის გუნდმა მიიღო მონაწილეობა. ამ კლიპზე მუშაობა ჩვენთვის მხოლოდ ერთ დღეს გაგრძელდა და გადავიღეთ DJI Inspire 3 X9 კამერით და ძირითადად კლიპის დასაწყისი ნაწილია ჩვენს მიერ გადაღებული. ზუსტად ერთ დღეში ამ კლიპს უკვე 5 მილიონზე ნახვა აქვს და ვიფიქრეთ, რომ საინტერესო იქნებოდა თქვენთვის გაგვეზიარებინა სამუშაო პროცესის და კულისების კადრები, ასე რომ ჩაუჯექით და დავიწყეთ. აი ეს შენობა ყველას გექნებათ ნანახი დიღმიდან და მოკლედ აქ არის სეტი, სადაც დღეს მოხდება გადაღება. კორეული თიმი მოსულია, აქ არიან ძალიან სტარები, რო იცოდეთ, კორეაში ძალიან ცნობილები. ეხლა სეტს აწყობენ. ჯერჯერობით 3 საათია დარჩენილი უშუალოდ ჩვენს გადაღებამდე, მაგრამ ტესტისთვის აუცილებელია რომ ავეწყოთ, გავტესტოთ ყველაფერი, დავრწმუნდეთ რომ ყველაფერი ისეა როგორც გვინდოდა, შემდეგ დავიშლებით და დაველოდებით უკვე ჩვენს დროს. Inspire 3 თქვენს ეკრანებზე, მეგობრებო, რომელიც გამოიყურება აი ესე, პატარა ტესტი გავაკეთოთ, მინიმუმ ჰაერში ავიწიოთ დავჯდეთ. შიგნიდან ვფრინდებით იმ სივრციდან და გამოდივართ გარეთ რა. We're placing people. Yes. This is a full shot. Then you right. See, and after we can change it. Everyone stop moving. გაცდება თუ არა კადრი, ეგრევე იხედება ზემოთ რა, ეგ არის კადრის შინაარსი. Coming back, don't move. რეჰერსალი გავაკეთეთ, ანუ რეპეტიცია, რაც იმას ნიშნავს, რომ პირველი კადრი ვიცით, რაც ძალიან კარგია. ზოგადად ესეთ გადაღებებზე ძალიან მნიშვნელოვანია მომზადება, წინასწარი მომზადება. ჩვენ ჯერ კიდევ გუშინ დავიწყეთ ტექნიკის გამზადება და ჩვენი გამზადება. ნანახი გვაქვს კადრები, ნანახი გვაქვს ის ყველა ფრეიმი, რაც მოსალოდნელი იყო ჩვენთვის. ძალიან საპასუხისმგებლოა, იმიტომ რომ ადამიანების თავზე 5-10 სანტიმეტრში უნდა გადავიფრინოთ. ასევე ჩვენთან ერთად არიან კორეელი გუნდი FPV პილოტების, რომლებიც FPV დრონებით გააკეთებენ სპეციალურ კადრებს. ორი დრონის გუნდი ვართ, ერთი ჩვენ ლოკალური Inspire 3-ით, ანუ სინემატოგრაფიული მხარე, ხოლო მეორე FPV ნაწილი. გამოპრენტული სტარები დგანან ბოლოს გამოიყვანეს, ესე ვთქვათ, ბოლო რეპეტიცია და გადაღებისთვის უკვე, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ რამე არ ვატკინოთ ამ ხალხს, იმიტომ რომ ამ ხალხი ირგვლივ ტრიალებს ყველაფერი აქ. ეს ხალხი ვინც ტრიალებს, ვინც ბრიალებს, ყველა ამათ ევლება თან. 차 나빠졌어. 슛 슛. ოკეი, მოვემზადოთ. Flying. კორეის ხუთი ამომავალი ვარსკვლავი ჩემს ხელშია, რამე რო შემეშალოს, რომელიღაცას თმა შევჭრი, მინიმუმ. ცოტა შეცივდათ. ზოგადად დრონით ფრენა ესეთ ახლო სივრცეებში არის ძალიან დიდი რისკი. და ნუ სიფრთხილე სჭირდება მილიმეტრებში. I can go a little bit back, maybe it's better. ისე ახლოს ჩაუარე, თვითონ გამოშტერდნენ. Sorry guys. გოგოები ერთმანეთს ეხუტებიან, ცოტა შეცივდათ. ბედნიერები. Do we have another shot to prepare? Ah, that's it, right? Yeah, last two was very close. Yeah. მომეწონაო ძალიანო, ბოლო იყო ძალიან ახლოსო, ალბათ ნახავდით კადრებშიც როგორ ახლოს ჩაუარე ერთ-ერთ სტარს.